მოგვიანებით პირდაპირ ჩართვით სარფის საბაჟოდან, სადაც ახლა თურქეთში დასაქმებული ქალების საპროტესტო აქცია იმართება, ისინი ითხოვენ სარფის საბაჟოს გახსნას, რადგან მათთვის დასაქმების ერთადერთი შესაძლებლობა სწორედ იქ არის და მათი შემოსავლის ერთადერთი წყარო არის თურქეთში საზღვრის დასაქმება. აქციის მონაწილეები აჭარის მთავრობის წარმომადგენლებს ელიან, აქ რომ მათ კითხვებზე პასუხი მიიღონ, მთავრობის წარმომადგენლები ჯერჯერობით არ ჩანან აქციაზე. მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი მთავრობის აქ მოსვლის გარეშე და კითხვებზე პასუხების მიღების გარეშე არ დაიშლებიან და გადაკეტავენ ტრაილერების სავალ ნაწილს. ჩვენი უკმაყოფილება არანაირი იმედი არ აქვს ჩვენი სახელმწიფოს. არ გვაქვს ყურადღებას. არანაირად. მიაქციო ხალხს ყურადღებას. სირცხვილია ბოლოს და ბოლოს. საქართველოს ნაირფაში არცეთი სოფლიოში მოიარო არცეთი ქვეყანა არა ასეთი. სადაა აგერა? ასე იყო ჩვენთანაც რა გახდა ასეთი პრობლემა. ამას ვიტყოდ ჩვენ არაფერს არ რომ გადიშვები. შეკითხვას არსებითი მნიშვნელობა აქვს, გამოჩეკ. ჩამოვიდეს მხოლოდ თამაში დაჩილაპარაკო. მოვიდეს. მე რა უნდა პოლიცია აქციის მონაწილეები მათ სავალი ნაწილის გადაკეტვას აპირებენ იმ შემთხვევაში, თუ აქ მთავრობის წარმომადგენლები ინსტანცია დავიცვა. და ვკითხოთ, აგერ ხო კითხვებზე პასუხს არ მიიღებენ. ყველამ ძალიან კარგად იცის, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, რომ საზღვარი ცხადია ჩაკეტილია კორონავირუსის პანდემიის საფრთხის გამო. თუმცა ძალიან ხშირად ახსენეს, რომ აქციის მონაწილეებმა, რომ დაუგებარია თურქეთის საზღვარი უხსნის აქციის საქართველოს მოქალაქეებს საზღვარს და თუკი შესაძლებელია, რომ თურქეთმა მიიღოს საქართველოდან გადასული ამ ქვეყნის მოქალაქეები თავიანთ ქვეყანაში, რატომ კეტავს საქართველოს თვითონ საზღვარს? მithქრო მაშინ, როცა ამ ადამიანებისთვის ერთადერთი შემოსავლის წყაროა ჩამსახური. Yo, ყველა მოგად მოდიხარ და ახლა ყველა ახლოს არ ვიხდი დისტანცია. აი გაჩვენე. არა, აქცენტ. არცენ. ტრაილერების წვოლების მოძრაობა შეფერხდა პოლიციების კორდონი იცავს ტრაილერებს. აჭარის მთავრობის წარმომადგენლებს ელიან აქციის მონაწილეები, წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ამბობენ, რომ გზის სავალ ნაწილს გადაკეტავენ. ახლა ისინი სწორედ ტრაილერებთან თან, რომლებიც ვეღარ მოძრაობენ აქციის გამო. შეგახსენებთ, რომ ბათუმელები რამდენიმე გავიმეორე, მაგრამ ვინც ახლა შემოუერთდა ჩვენს ლაივს, მათთვის გავიმეორებ. ბათუმელები დაუკავშირდა უკვე აჭარის მთავრობის ადმინისტრაციას და კითხა მათ აპირებს თუ არა ვინმე გავიდეს აქციის მონაწილეებთან. მთავრობის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ მათ ჯერ არ იციან გამოვა თუ არა ვინმე აქციაზე, ხალხისთვის პასუხის გასაცემად და ვინ იქნება ის ვინც ამოვა და დაელაპარაკება ადამიანებს, რომლებიც დღეს აქ სარფის საზღვრის სამთვე ნახევრით ჩაკეტვას აპროტესტებენ. შეგახსენებთ, ეს არის აქცია სარფის საბაჟოსთან ბათუმში. სადაც შეკრებილი ადამიანები საზღვრის ჩაკეტვას აპროტესტებენ. აცხადებენ, რომ ეს არის დასაქმების ერთადერთი
შემოსავლის ერთადერთი წყარო სამსახური თურქეთში. ჩვენ არ გვაქვს ზუსტი სტატისტიკა, რამდენი ადამიანია თურქეთში დასაქმებული, მაგრამ ეს ზეპირი გათვლების დაახლოებით 3,000-4,000 ხალხია ადამიანზე ლაპარაკი, ხალები არიან ეს როგორც ხედავთ მათი დასაქმების ადგილები არის სერვისის სფეროები, ძირითადად კაფე, რესტორნები, საცხობები და მაღაზიები. აქციის მონაწილეები თუ ჩემს ლაივს ადევნებით თვალყურს წინა ლაივებსაც ამბობდნენ, რომ აქ გაცილებით მეტი ადამიანი მოვიდოდა, ბევრად მეტი ქალი, რომელიც დასაქმებულია თურქეთში, მაგრამ მათი დიდი ნაწილი ცხოვრობს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და უბრალოდ მათთვის კი არ აქვს, რომ აქამდე ჩამოვიდნენ და გააპროტესტონ საზღვრის ჩაკეტვა სამთვრე-ნახევრით. 15 მარტის შემდეგ ჩაიკეტა საზღვარი თურქეთს საქართველოს შორის საზღვარი კორონავირუსის პანდემიის გამო შეგახსენებთ. დიახ, თქვენ ალბათ კადრში ხედავთ ახლა აქციის მონაწილეებმა როგორ გააკეთეს კორდონი და გზა ჩაუკეტეს ტრაილერებს. და ისინი ამბობენ, რომ არ მისცემენ ისინი საშუალებას საჭიროთა მანქანებს გადაადგილდნენ. რადგან ნიშნავენ, რომ თუკი სატვირთოებს შეუძლიათ მოძრაობა და ტრაილერებს, მათთვისაც უნდა იყოს დაშვებული საზღვრის კვეთა, მით უფრო იმ დროს, როცა თურქეთში სამსახური არის ბევრი მათგანისთვის შემოსავლის ერთადერთი წყარო. 300 ლარიან დახმარებაზე აპელირებდა მთავრობა. რამდენიმე დღის წინ აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე ჟორჟემაც ოფიციალური განაცხადება გააკეთა, რომ თურქეთში დასაქმებული ქალები მიიღებენ 300 ლარიან დახმარებას, თუმცა თქვენ ალბათ კადრებში ხედავდით, როგორ საუბრობდნენ ამ ერთჩერადი დახმარების შესახებ. ქალები ისინი ამბობდნენ, რომ მათ არაფერში არ ეყოფა ეს თანხა, ვერანაირ პრობლემას მოუგვარებს, ამით მათ ხელისუფლება თუ არის ფულადი დახმარება უნდა იყოს გაცილებით მეტი, ერთი დასაქმებული ამბობდა ჩვენ 500 ლარი მაინც თვალთეზეო. თუმცა ეს 300 ლარიანი დახმარებაც ბევრმა მათგანმა ჯერჯერობით ბევრმა მათგანმა კი არა და ვერავინ ვერ მიიღო. ჩვენ ვერავინ ვიპოვეთ, ვინც მიიღო ეჭრადი კომპენსაცია. პოლიციამ უზრუნველყო, რომ აქციის მონაწილეები გადმოეყვანა სხვა მხარეს და გზა გაუჩნდა ტრაილერებს. ახლა კომენტარებში ვხედავ, რომ ადამიანები წერენ ველად ხმანიძე წერს, რომ ახალი ნაოპერაციები ვარ, მაგრამ სიამოვნებით ვიქნებოდი ჩემი მოქალაქეების მეგობრების გუნდით, რადგან მეც ქემალ-ფაშაში ვმუშაობდი და შემიზღუდეს ეს უფლება. რას ამბობს ხელისუფლება, რატომ არ ჩანს ამ ხალხთან, ასევე წერენ კომენტარებში. დიახ, ხელისუფლების წარმომადგენელთა მოსვლა არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა აქციის მონაწილეებისთვის, რომ მათ მიიღონ პასუხი კითხვებზე, კერძოდ კონკრეტულად როდის გაიხსნება საქმის საბაჟო გამოშვების პუნქტი, საზღვარი საქართველოსი, რომ დასაქმების დასაქმების საშუალება მიეცეს. ასევე ისინი ითხოვენ წინააღმდეგ შემთხვევაში, თუკი საბაჟო საზღვარი არ გაიხსნება, ალტერნატიული დასაქმების წყაროების მოძიებას, რომ ხელისუფლება დასაქმების ალტერნატიული საშუალებები მისცეს, ან უკიდურეს შემთხვევაში 300 ლარიან დახმარებას, რომელიც ბევრი მათგანისთვის ძალიან ცოტა.
გვექნება მათხოვრული დახმარება ახსენეთ საზღვაო ჩვენთან მოუძღვა ცარცულ სამშობლოში წერენ არამედლები მიუხედავად საკუთარ თავს თბილისიდან ჩამოვიდეს და ერთი წარმომადგენელი არავინ არ ხსნილი გახდეს აი ან ესე იქნება ვერაფერს ვერ იტყვის. აქ ყველა არის მარიონეტები. მორჩა. თორნიკერი როდის განცხადებაზე რა სიტყოდით, რომელსაც 300 ლარიანი კომპენსაციის შესახებ დაანონსა, რომ თურქეთში დასაქმებული ყველა ქალი მიიღეს. ვინ არაფერს არ გასცემს. ვინ გაძლევს? ვინ გაძლევს? ვერა რეგისტრირდება. რამდენი რაღაცას მოიგონებინ, იმას არ გეკუთვნის. შენები არ ხარ, არ გეკუთვნის. შემოწმოს და დაგვირიგოს მაშინ. დაგვირიგოს. ხო. რა თქმა იმას აპორტალება და რას გვატყუებენ ვერ გავიგე. მაშინ სანამ გაგვაჩვენებენ და სანამ ოჯახში რამდენი შვილი ვარ, დაგვირიგო მანდელი. 9 შვილი მყავს, 4 შვილი მყავს. როგორ ვარჩინო აი ოჯახი? ბანკები, ბანკები რატო არ გადადეს? 3 თვე ბანკებში 3% ზედმეტი მომივიდა. ახლა ბანკში ვიყავ. ხალბატონ, თქვენს შესახებ რომ გითხრათ, დღეს აქ რას მოითხოვთ ძირითადად? და რას ნიშნავს თქვენთვის თურქეთში დასაქმება? რა შემოსავლის წყარო იყო ეს? შემოსავლის წყარო ის არის, რომ ჩემს ოჯახს ვარჩენდი, ჩემი კოპი. ოჯახს ვარჩენდი, მაგით ცხოვრობდი. ახლა მე და ჩემი მეუღლე ორივე სახში დავჯერდით, რითი ვირჩინოთ. ჩვენს ასაკში სამუშაოდ ვინ უნდა მიგვიყოს? პენსიონერებით ჯერ არ ვარ და ჯერ პენსია 15 სულიანი ოჯახი მაქვს. 6 შვილის დედა ვარ, თან დევნილი ვარ. ჩამოსული ვარ და იქ რაღაცა ორ კაბებს შოულობდით, რომ ოჯახი გვერჩინა. გახსნა საზღვრები. მე კი არა მაქვს არაფერი პრობლემა. თორნიკერი ძალიან კარგი ბიჭია, განათლებული ყველაფერი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მას ძალა არა. ეს გახარიამ უნდა გახსნას და გაგვიხსნას ეს გზები და წავალ ჩვენ გზაზე ვიმუშავებთ, ვიწვალებთ, რასაც გავაკეთებთ ჩვენს ოჯახებს, ჩვენ ვარჩევთ. ხო? მე კი არაფერი არ გვინდა ჩვენ. ის 300 ლარიანი ის რაცა ბლები რომ მოიგონეს 300 ლარიანი იგივე იქ ვერ შეხვალ. დაბლოკილია, ვერ დარეგისტრირდება და ვერაფერი. ისე უმუშევრად არჩენილი გამწარებული ხალხია ყველა. მეც და ყველა. რაკნან ჯერ სადა ხალხი ჩამოვაკიდეო. იქნება ფართო მასშტაბიანი აქციები, ძალიან დიდი. ჯობია გახსნა საზღვარი. მე ჩვენ არაფერი არ გვინდა მაგენისგან. ხალბატონო, თქვენ როგორ გგონიათ, თუ კი პანდემიის გამო არ გაიხსნება საზღვარი? არავინ არის პანდემია, არ არის. აქ მყოფ ქალებს ექნება საშუალება დასაქმდნენ სხვაგან? ყველა დასაქმების რა თქმა უნდა. არა, აქ თუ იპოვით რამეს აქ საქართველოში რა ვინ დაგასაქმეს ეს სულერე 27 წელია მე აქ ცხოვრობ და აი ასე ვწვალობ ჩემს ოჯახის ერთად, მაგრამ აქ დასაქმება არანაირი არ არსებობს. მაშინ ბევრი ფული უნდა კონდეს, ეს ჩვენ არცებს არ აქვს, აქ ზოგს ბანკის ვალია, ზოგს მოვიდოდა. კაპიკებზე ვცხოვრობ. თქვენ გიცდიათ საქართველოში დასაქმებულიყავით? რატომაც არა? და რა შედეგი გამოიყო? სად უნდა დავსაქმდე, მაგრამ არანაირი. ჩემი ხმის ქალისთვის არანაირი, ჩემი გოგო. არანაირი შედეგი არ არის აქ საქართველოში. რა უნდა ნახო? ვის მისცეს სამუშაო ადგილები? ვის მისცეს? ვინ დაასაქმეს? ჩვენზე თავრობა როს უნდათ? ჩვენ თურქეთს კი არ შევეხვეწობოდით, რო თქვენთან მოსვლა გვინდაო. ოჯახები დაინგრა. რამდენი გოგო გათხოვდა აქეთ? რა ამბავია? გორი გადაკეთდა. რატო?
გაგვიცნალი გზა და ჩვენ ვიმუშავებთ. თქვენ საიდან ჩამოხვედით? მე აფხაზეთიდან ვარ, ცხოვრობ ბათუმში. სახელი და გვარი თქვენი? მესხი ლალი. დიახ, ქალბატონი ლალი მესხი არის აქციის ერთ-ერთი მონაწილე. ამ აქციას უფრო ფართე მასშტაბიან აწი. დიახ, ბათუმში მცხოვრებია ის აფხაზეთიდან დევნილი. შეგახსენებთ, რომ აქ არიან არა მხოლოდ ბათუმში მცხოვრები ქალები, არამედ სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულები, რომლებიც ასევე თურქეთში იყვნენ დასაქმებულები პანდემიამდე. ფოთიდან და იმერეთის რეგიონიდან ჩამოსული რესპონდენტები ჩაუწერეთ ჩვენ ცოტა ხნის წინ. ასევე აქციის მონაწილეები ამბობდნენ, რომ აქ ძალიან ბევრი ქალი იქნებოდა საზღვრის ჩაკეტვის გასაპროტესტებლად, რომ არა ეკონომიური პრობლემები, რომ არა ის რომ ადამიანებს გზის ფულიც კი არ აქვს სხვადასხვა ქალაქებიდან რეგიონებიდან ჩამოვიდნენ. აქციის მონაწილეები ამბობენ პერიოდულად, რომ ისინი გადაკეტავენ ტრაილერების სავალ გზას, თუ კი არ მოვლენ მთავრობის წარმომადგენლები და მათ არ დაელაპარაკებიან. პოლიცია აქამდე ცდილობს და უზრუნველყოფს ამ გზის თავისუფლებას. ტრაილერებმა დატოვეს საზღვარი და აქციის მონაწილეები არ გადაკეტეს ჯერჯერობით გზა. თუმცა აქციის მონაწილეები არ იშლებიან და ამბობენ, რომ ჩაკეტავენ ამ გზას, თუ კი ვინმე არ მოვა და მათ კითხვებს არ უპასუხებს. კითხვები კი ასეთია, როდის გაიხსნება საზღვარი, როდის შეძლებენ ისინი დასაქმებას კვლავ თურქეთში, რაც მათ შემოსავლის ერთადერთი წყაროა, ასევე ამის შეუძლებლობის შემთხვევაში მისცემს თუ არა ხელისუფლება მათ დასაქმების ალტერნატიულ საშუალებას და როდის მიიღებენ და როგორ თუნდაც ერთჯერად 300 ლარიან კომპენსაციას, რაც ძალიან ცოტაა და მათ მაინც ვერაფერში უშველით, როგორც ბევრი აქციის ბევრი მონაწილე აცხადებდა ჩვენთან საუბრებში. წავედით ყველა! წყალში გავშურდით. ასაკეთებ. საუნა გადავწყვეტ. გადავწყვეტა. საბაჟოდან ტრასის მიმართულებით მოდიან აქციის მონაწილეები და ამბობენ, რომ არ მისცემენ საშუალებას მანქანებს იმოძრავენ. ხალხი კადრში ხედავთ როგორ მოამართლიან აქციის მონაწილეები.
სარქის საბაჟოდან ტრანსპორტის მოძრაობას თუ კი ხალხის წარმატებები არ მოვლენ და მათ მოვიდეს და თავიანს მოხალხებს მიეღებათ და ყველა კითხვაზე გაცემ პასუხი. პროცენტი დაგემატება, იმდენი იქნება, იმდენი. ჰალო, 30%. ჩვენ აქციის დასაწყისიდანვე ძალიან ბევრმა მონაწილემ აქ მოსულმა ადამიანებმა, რომლებიც საზღვრის ჩაკეტვას აპროტესტებენ, გითხრა რომ არ გვჭირდება თქვენ გაშუქება მხოლოდ თუ მოდიხართ მოიყვანეთ ხელისუფლების წარმომადგენლებით, ჩვენ მასთან გვაქვს კითხვები. ესე გითხრეს თავიდანვე მედიის წარმომადგენლებს და ისინი ელოდებიან მთავრობის წევრებს. აჭარის მთავრობაში კი აცხადებენ, რომ მათ არ იციან ჯერჯერობით მივა თუ არა ვინმე მთავრობის წარმომადგენელი სარფის საბაჟოსთან. აქვს რამე არ რითივე არსება გეკითხებათ. კომუნალურები გაზი ვერ გადავიხადე, გადამიწეს სასამართლოში მიწეს. რო გადაიხადეო. რითი გადავიხადო? დაჯექი სამშენებლო. წამოდით ყველა. ბათუმელები წერტილი G ტელევიზია არ არის, ონლაინ გამოცემა. დიახ, შეგახსენებთ, რომ სარფის საბაჟოზე ვართ. აქციის მონაწილეები აპროტესტებენ საზღვრის ჩაკეტვას და ითხოვენ გაიხსნას საზღვრები. ისინი გაემართნენ საბაჟო გამშვები პუნქტიდან ესე ტრასის მიმართულებით. წაღან გაჩვენებდით კადრებს. ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ტელეფონი უნდა დავმუხტო ამ მიზნით თავ ლაივს მხოლოდ და მხოლოდ და ცოტა ხანში როგორც კი ტექნიკური საშუალება მომეცემა ამის პირდაპირ ჩართვით ისევ დაგიბრუნდებით თუ კი აქ აჭარის მთავრობის წარმომადგენლები მოვლენ, თუმცა როგორც ბათუმელებმა გაარკვია, ისინი ჯერ აქ მოსვლას არ გეგმავენ. დროებით უნდა დაგემშვიდობოთ. მადლობა რომ გვიყურებდით. ის არც გემშვიდობებით, მაგრამ შეიძლება ჩავრთოთ კიდე ლაივი.